ენერგეტიკის სამინისტროს შეხვედრაზე მშენებლობასთან დაკავშირებით სამუშაო ჯგუფის პირველი შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე ენერგეტიკის სფეროს ექსპერტებმა კომპანია ტრანსელექტრიკა ჯორჯიას ხელმძღვანელს და ენერგეტიკის მინისტრ გახ კალაძეს სახელმწიფოსა და ინვესტორს შორის დადებულ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით შენიშვნები და რეკომენდაციები გააცნეს. გაითვალისწინებს თუ არა ინვესტორის სპეციალისტების რჩევებს შაბათ ჩანიშნულ შეხვედრაზე, გახდება ცნობილი. ჩვენ ჯერჯერობით ვართ მარტო იმ ეტაპზე მისული, რომ პრაქტიკულად ვაყალიბებთ შენიშვნებს თითოეულ მუხთან მიმართებაში ხელშეკრულების. დიდი კაშხლები არის ძალიან სერიოზული საფრთხის შემცველი, რომ არაფერი არ ვთქვათ იმაზე, რომ კონკრეტულად ამ ზონასთან მიმართებაში ეს არის ესმურად აქტიური ზონა. ინვესტორი გამოთქვამს აბსოლუტურ მზაობას იმისათვის, რომ ენერგეტიკის და გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად მოხდეს პროექტის ხელშეკრულების და მთლიანად პროექტის მაქსიმალურად ოპტიმიზაცია, რომელიც რა თქმა უნდა არც ერთ მხარეს არ დააზარალებს.